ალბათ საუბარი ვიზა ლიბერალიზაციაზე პირველ რიგში რა თქმა უნდა ძალიან ცუდი იქნება თუ კი საქართველო ვერ მიიღებს ვიზის გამარტივებას და ამას აქვს მიზეზები რომელიც თვითონ წარმოშვა საქართველოს იმიტომ რომ მთელი ამ თვეების განმავლობაში ჩვენ თვითონ უძნელებდით მათ შორის ევროკავშირის მოქალაქეებს საქართველოში შემოსვლას და თუ კი გინდა რომ ევროკავშირმა შენკენ გადმოდგას ნაბიჯი ამ მიმართულებით შენი ნაბიჯებიც უნდა იყოს ადეკვატური და თანხმედრი ამ პროცესის ამიტომ თუ მოხდება ისეთი გადაწყვეტილების მიღება რომელიც არ იქნება ხელსაყრელი ქართული მხარისათვის ამაში რა თქმა უნდა ბრალი იქნება იმისაც თუ როგორი ნაბიჯები გადავდგით ჩვენ. Thank you.